აგრძელებთ ვიდეო ინტერვიუების ციკლს მშვიდობის მშენებლებთან. დღეს ჩვენი სტუმარია ბატონი მამუკა ყუფარაძე, რომელიც არის ცნობილი ჟურნალისტი. თქვენ 2000-იანი წლების დასაწყისიდან ხართ ჩართული ქართულ-ოსური, ქართულ-აფხაზური სამშვიდობო მოლაპარაკებების სამოქალაქო საზოგადოების დონეზე დიალოგის პროცესში. ჰქონდათ ძალიან ბევრი გამოცდილება პირდაპირ დიალოგის და ალბათ ჩემი კითხვა თქვენთან იქნებოდა სწორედ როგორც ჟურნალისტთან, ხო, რა პოლიტიკურ, ადამიანურ, სოციალურ ღირებულებას ხედავდით მაშინ თანამშრომლობისა და დიალოგის ამ პროცესში და რა ტიპის აღმასვლები და დაღმასვლები ჰქონდა ამ პროცესს, მათ შორის 2008 წლის ომის შემდეგ როგორ შეიცვალა ეს ურთიერთობები და თანამშრომლობები? თამთან დავაზუსტებ, რომ მე ჩართული ვარ 1997 წლიდან. თავიდან მე ჩართული ვიყავი ქართულ-ოსურ, ქართულ-აფხაზურ დიალოგში. და სწორედ ამ დიალოგში გავიცანი ის ადამიანები, ვისთან ერთადაც შემდეგ ეს ჟურნალისტური პროდუქცია შევქმენით, უფრო სწორედ ვიდეო პროდუქცია, სატელევიზიო გადაცემები და ფილმები. თავიდან, აი მართალი გითხრათ, წარმოდგენა სულ სხვანაირი მქონდა, ისეთ სტერეოტიპული, როგორიც დღესაც გავრცელებულია ჩვენ საზოგადოებაში, რომ ოსები და აფხაზები არიან შეცდომაში შესულები, მოღალატეები, ცოტა არც თუ ისე გამჭრიახები, რახან თავი ჩაიგდეს ამ კონფლიქტში. აი დაახლოებით ესეთი იყო ჩემი შეხედულებებიც, მაგრამ აი ამ დიალოგში რა თქმა უნდა შეიცვალა ეს აზრები შეიცვალა, რადგან მეტი გავიგე მე აი мотиваციაზე, თუ რატო და რისთვის ჩაებნენ ისინი ამ კონფლიქტში და შემდეგ მთელი აი დღემდე ვცდილობ, რომ აი აფხაზების ხმა და ოსების ხმა მოვიტანო ჩვენ საზოგადოებასთან, რადგანაც ეს არის ძალიან აუცილებელი და მნიშვნელოვანი, რომ საზოგადოება მოისმინოს მათი და მხოლოდ ამ მოსმენის შემდეგ, და ასევე ჩვენც ვიყოთ მოსმენილები მათ მიერ და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება კონფლიქტის ტრანსფორმაციაზე და კონფლიქტის მოგვარებაზე საუბარი. აი ეს იყო ჩემი мотиваცია. აფხაზების და ოსების мотиваცია უფრო იყო ის, რომ მათ უნდათ იზოლაცია დაეძლიათ, იმიტომ რომ 90 წლიდან მოყოლებული ისინი ძალიან დღემდე ალბათ ჩაკეტილ გარემოში ცხოვრობენ, ბევრი სიკეთეები აკლიათ და ერთადერთი რუსული სამყაროა მათთვის, რომელიც გარე სამყაროს უფრო სწორედ აკავშირებს და აი ესეც იხურება მათთვის დღეს კიდევ უფრო რთულ მდგომარეობაში არიან. აი мотиваცია ჰქონდათ აფხაზებს და ოსებს კიდევ მშვიდობა რო შეენარჩუნებინათ და აი ამ პროექტების საშუალებით ისინი ცდილობდნენ ურთიერთობის აღდგენას. ნამდვილად მშვიდობის პროცესს უწყობდით ჩვენს ხელს ამით. ყველაზე კარგი პერიოდი მე მაინც მახსოვს 2004 წლის მერე. მიუხედავთ იმისა, რომ თავიდან აი გახსოვთ ალბათ ერგნეთის ბაზარი რო დაიხურა და დაარბია ჩვენმა ხელისუფლებამ, ასეთი შეფასება შეიძლება დღეს ვიხმაროთ. იყო შეტაკებები, რომელსაც 16 ქართული ჯარისკაცის შეეწირა 2006 წელს, ეს იყო ცივი წყლის გადასხმა, ესე იგი მთელ ამ სამშვიდობო პროცესზე, მაგრამ შემდეგ მაინც გამოსწორდა ურთიერთობა და 2004-2005 წლები იყო ყველაზე უფრო ხელშემწყობი ურთიერთობებისთვის ჩვენს კოლეგებთან. ჩვენ მაშინ 3-4 ფილმი გავაკეთეთ აფხაზეთის მიმართულებით, აფხაზები ჩვენთანაც იყვნენ აქ დანარჩენ საქართველოში, უმას პინძლეთ ჩვენმა, აქ გადაიღეს ძალიან საინტერესო ფილმი. ჩვენ ჩავდიოდით იქ არაერთი ფილმის პრეზენტაცია, სამჯერ გავაკეთეთ ფილმების პრეზენტაცია მე და ჩემმა კოლეგამ და მიხეილ მირზიაშვილმა და ამის შემდეგ, ესე იგი, უკვე 2006 წლის ბოლოს, 2007 წელს
როდესაც შეიცვალა პოლიტიკა აქ ქართული ხელისუფლების მხრიდანაც უფრო აგრესიული გახდა, მათდამი რუსული ხელისუფლებამაც ასევე შეცვალა, აი დაიწყო გაუცხოება, რომელიც დღემდე გრძელდება. 2008 წელიც იყო აი პირდაპირ ვერდიქტი იმისა, რომ ამის მერე ჩვენ არ უნდა გვეთანამშრომლა. თუმცა თანამშრომლობა მოახერხეთ, როგორც 90-იანი წლების ბოლოს, ისე ამ პერიოდში 2008 წლის შემდეგ საერთაშორისო ორგანიზაციების ხარდაჭერით უცხოურმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა ისევ დაგვსვეს ჩვენ მაგ შეხვედრების მაგიდასთან და ისევ დაიწყო ფრთხილი ნაბიჯებით ურთიერთობა მათთან, ასევე ჩვენს ჟურნალისტ კოლეგებთან, მაგრამ ძალიან წინ მაინც ვერ წავედით. მაგალითად, როდესაც ჩვენ განვაახლეთ ურთიერთობა ჩვენს კოლეგებთან, ეს იყო ძალიან მოგძალებული პროექტი დაიჯესტი, როდესაც აფხაზი და ოსი ჩვენი კოლეგები აკეთებდნენ ყოველთვიურ დაიჯესტს, რა ხდებოდა მათთან, თავისი სურვილით არჩევდნენ ამ ახალ ამბებს. ეხლა ბუნებრივია, ყველაფერს ვერ მოგვაწოდებდნენ და ესეც იყო ძალიან კარგი გამოცდილება, როდესაც ისინი ჩვენ გვაძლევდნენ იმ ინფორმაციას, რაც უნდოდათ, რომ ჩვენ გვენახა, რომ სამხრეთ ოსეთში და აფხაზეთში არა მარტო ტრაგედია და არა მარტო გაჭირვება და რაღაც ცუდი ხდება, ვთქვათ, სტიქიური უბედურება, რომელსაც სიამოვნებით აშუქებდა და დღესაც აშუქებს ქართული მედია. ესენი გვაძლევდნენ ინფორმაციას, როდესაც იქ იხსნებოდა, ვთქვათ, სპორტული დარბაზი, რაღაც ღონისძიება ტარდებოდა ხელოვნების მიმართულებით, ვიღაცა სტუმარი ჩადიოდა და ჩვენ ამას ვაჩვენებდით ჩვენს მაყურებელს, მაგრამ ისევ და ისევ ეს ნაციონალური არხები, რომელიც ვრცელდება მთელს საქართველოს ტერიტორიაზე, ისევ და ისევ დღემდე არიან ძალიან ისეთ სკეპტიკურად განწყობილი ასეთ ნამუშევრებზე. მე მაქვს დაბეჭდილება, რომ მათ არ ემეტებათ ეთერის დათმობა აფხაზებისთვის და ოსებისთვის. არადა სხვანაირად არ შეიძლება, რომ ჩვენ კონფლიქტის დარეგულირებისკენ ვიაროთ, თუ საზოგადოება მეც არ გაიგებს, კარგად არ მოусმენს მათ აფხაზებს და ოსებს, და ეს კიდე საშუალებაა. დღესაც გვაქვს ჩვენ პროექტები აფხაზებთან, პარალელურ ფილმებს ვაკეთებთ. ეს არის ერთი და იგივე თემაზე გაკეთებული ფილმი აფხაზეთში და საქართველოში და შემდეგ ვაწყვილებთ ჩვენ ამ ფილმებს და უშვებთ, ახლახან დავიწყეთ ჩვენ ეს ზაფხული დაგვემთხვა და კარგად ვერ გავაკეთეთ ამის აფიშირება, მაგრამ ეხლა ჩვენ აი შემოდგომაზე ვაჩვენებთ ამას მაყურებელს და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან საინტერესო გამოცდილება იქნება, აი ამ ინფორმაციის მიღება. ჩვენ თანამშრომლობთ რეგიონალურ ტელევიზიებთან, რომლებიც ესე იგი გვითმობენ ჩვენ ეთერს, განსხვავებით ნაციონალური არხებისაგან, და ჩვეულებრივ მაყურებლამდე, რეგიონში მაცხოვრებელ ხალხამდე მიგვაქვს ჩვენ ინფორმაცია. აი ეს არის ჩვენი დღევანდელი საქმიანობა და ერთი დამავიწყდა სამხრეთ ოსეთის მიმართულებით. ჩვენ ვაკეთებთ ყოველთვიურად და ხანდახან ორჯერაც ტელეხიდებს ჩემი პარტნიორი თემურ ცხურბათი და მე, სხვადასხვა საკითხზე ვიწვევთ ქართველ და ოს სტუმარს და ამ დიალოგში ვცდილობთ აი ეგ არსებულ გაუგებრობებს, რომ მეტი სიცხადე შევიტანოთ ამაში. აი თქვენ თქვით, რომ თავიდან სანამ დიალოგის პროცესში ჩაერთვებოდით, აფხაზებს, ოსებს წარმოიდგენდით თქვათ იმ თვალით, რომელიც რაღაცნაირად გაბატონებული ზერაა, ხო, მათზე თბილისიდან თუ ქართული საზოგადოებიდან, თუმცა შემდგომ სხვა რეალობა დაგხვდათ. როგორ შეიცვალა ეს წარმოდგენები და დღეს რა შეგეძლიათ თქვათ მათზე? იახ, ეს ძალიან საინტერესო თემაა რა და ეს მაძლევს მე აი იმ სტიმულს, რომ დღემდე ვიმუშაო. აი რას ფიქრობენ, ხო, ქართველები დღეს? არის ერთი ესეთი მოსაზრება, რომ ესენი არიან ქართველები, აფხაზები და აი ეს არიციან მათ, ან დაავიწყდათ, ან რაღაც ვიღაცა გარეშე ძალამ ეს წაუშალა, ეს მეხსიერება. ერთი აი ეს არის ჩვენი ძრუ სტერეოტიპი. მეორე არის, რომ მაშინ, როდესაც ჩვენ გადავწყვიტეთ დამოუკიდებელი ქვეყნის მშენებლობა,
მათ გვიღალატეს ურქში რაღაცა ჩაგვარტყეს ხანჯალი ასეთი და ცუდათ მოიქცნენ. ესე იგი ვერ დააფასეს ის, რომ ჩვენთან ერთად ევროპისკენ ემოძრავათ. ეს არა და ეს არ არის სიმართლე. ჩვენ როდესაც ვაფუძნებდით მართლა და ნუ დღემდე ვაფუძნებთ ახალ ქვეყანას, დამოუკიდებელ ქვეყანას, ხო? ჩვენ ეროვნული უმცირესობებისთვის არ დაგვითმია. ყური არ დაგვიგდია უпростоრეთ და არ შემოგვიყვანია ესენი ამ დაფუძნების პერიოდში. ნუ თქვენ გახსოვთ რომ ქვემო ქართლში, ჯავახეთში ჩვენ კონფლიქტები გქონდა და ისევე როგორც აფხაზებთან და ოსებთან და სამწუხაროდ ჩვენ ვერ მოახერხეთ რომ აფხაზებთან და ოსებთან ეს გადაგველახა ეს ქვემო ქართლში და ჯავახეთში ხო აღარ არის დღეს ესეთი დაპირისპირება და ისინი ჩვეულებრივად ინტეგრაციის პროცესში არიან ჩაბმულები მაგრამ სამწუხაროდ ალბათ იქ რუსეთის მეცადინეობაც იყო, წაქეზებაც იყო, რა თქმა უნდა, ამასაც ვერ გამოვიწყავთ, მაგრამ აი ჩვენ გაგვიქცა ეს მომენტი, რომ აფხაზებთან და ოსებთან ერთად, ესე იგი, გვეზრუნა ახალი საქართველოსთვის. აი ასეთი სტერეოტიპების შემდეგ, როდესაც ჩვენ ერთად შეხვედრებზე დავჯიქით და მე მოусმინე აფხაზებს, ხო? მე მოვისმინე სულ სხვა ინფორმაცია, აი მე მოვისმინე იმის შესახებ, თუ რას განიცდიდნენ აფხაზები. აფხაზებმა მოგვიყვეს, ვთქვათ, როგორი ისეთი იყო, არათანმიმდევრული იყო მათ დამი პოლიტიკა. მათ გვიან მე-19 საუკუნეში შეუქმნეს დამწერლობა და როგორ იცვლებოდა ეს ხან ლათინური იყო, ხან ქართულ ამბანზე, ხან რუსულ ამბანზე. შემდეგ 54 წელს მაგალითად საქართველოს სხვადასხვა რაიონებიდან მოხდა ჩასახლება აფხაზეთში, მე ეს არ ვიცოდი. ამ ჩასახლებას დაემთხვა, ესე იგი, აი ბალანსის, დემოგრაფიული ბალანსის დარღვევა, როდესაც ქართველები უფრო მეტი აღმოჩნდნენ. ამ შემთხვევაში დაიხურა აფხაზური სკოლები და შეიზღუდა აფხაზური სკოლები, აფხაზური ენის სწავლა შეიზღუდა, აქედან ჩასული მასწავლებლები რომ და ну педагогები რომლებაც ხშირ შემთხვევაში არც იცოდნენ რუსული ენა და კომუნიკაციას უჭირდათ ამ აფხაზ მოსწავლეებთან და ну აფხაზურ თემთან პირდაპირ აგრესიათ აღიქვეს აფხაზებმა მე ეს არ ვიცოდი მანამდე ეს ალბათ დღეს ბევრმა არის ის საქართველოსში ტოპონიმიკები შეიცვალა მაგალითად იქაურ სოფლებს ქართული სახელები დაერქვა ეხლა სულ პირიქითა პროცესი მიდის და შეიძლება ითქვას რომ ამეტებენ აფხაზები ამას გალის რაიონში ვიცი ჩვენ რა ხდება ძალიან შეზღუდულია ქართული ენის სწავლა და მხოლოდ ერთი საგანია დაშვებული გალის რაიონში დანარჩენ აფხაზეთში თითქმის არის მის ქართული ენა თუმცა არ არიან აგრესიულად განწყობილი იქ ჩასულ ქართველებს ქართულად თუ მეგრულად მოლაპარაკეს არ ხვდება აგრესია ეს ნამდვილად შეიძლება ითქვას ხო მაგრამ აი ეს იყო ეს ინფორმაციები ხო კიდე ბევრი რამის გახსენება შეიძლება აი მაგალითად იმის ის გავიგე მე რომ აი უნივერსიტეტი როდესაც პირველი შეერაღებული შეტაკება მოხდა ქართველებსა და აფხაზებს შორის ეს იყო 1999 წელს როდესაც უნივერსიტეტი გაიყო აფხაზეთში მანამდე გაიყო თეატრი იმ პერიოდში უпростоრად გაიყო თეატრი, მწერელთა კავშირი, ფეხბურთის გუნდი, ცოტა უფრო მოგვიანებით და საინტერესო რა იყო, იცით, ყველა ამ გაყოფის ინიციატორი იყო ქართველი. ქართველი უყოფდა აფხაზ თეატრის სივრცეს, თეატრალურ სივრცეს, სამწერლო ასპარეს, ფეხბურთის გუნდს, ხო, ეს ჩემთვის იყო სიახლე და როდესაც ამას ყველაფერს იგებ ადამიანი ხო მე უკვე ფიქრობ როგორ უნდა დავაღწიოთ თავი ამ გაუგებრობას შეიძლება ერთი ეს ყველამ უნდა ვიცოდეთ ხო ყველამ უნდა იცოდეს ეს საქართველოსი და აი აქედან იწყება შემდეგ აი ამის ყველაფრის გადაფასება ჩემთვის მოხდა ეს გადაფასება და მე სხვანაირად უყურებ ამას რა თქმა უნდა მე არმეთნობა დამოუკიდებლობა მათთვის რა თქმა უნდა მაგრამ მე ვფიქრობ რომ ჩვენმა საზოგადოებამ ჩვენმა ხელისუფლებამ თითქმის ყველაფერი ყველა მიმართულებით უნდა გადადგას ნაბიჯი და თითქმის ყველა მხრივ უნდა მოაგვაროს პრობლემა.
მაგრამ ნუ ესეც ძალიან ძნელია და ამას უნდა დიდი მეცადინეობა. თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ ამ დიალოგის პროცესში აფხაზებსაც და ოსებსაც თავისი ინტერესები ჰქონდათ, ხო, ამ იზოლაციის დაძლევა, მშვიდობის გარანტიების მიღება, შესაძლოა გარკვეული ინტერესიც, რომ ძალთა ბალანსი და გავლენის სფეროები დაბალანსებულიყო და თუნდაც მხოლოდ რუსეთზე დამოკიდებულები არ ყოფილიყვნენ. თუმცა რა არის ის ძირეული დინამიკა და ცვლილებები, რაც მათ ინტერესებში, მათ პოზიციებში, მათ ენაში ჩანდა ბოლო წლებში? ხო, აი გამოყოფთ თუ არა რაღაც მომენტებს, როცა თქვენ იგრძნეთ, რომ თქვენი კოლეგები იცვლებიან, იცვლება პოზიციები, ხედვები, სულისკვეთება? დიახ, იცვლებოდა, მოთხოვნები იცვლებოდა ჩვენდამი და პრეტენზიები, ეს იცვლებოდა. თუკი თავიდან, ესე იგი, აფხაზები და ოსები უფრო მოგძალებულები იყვნენ თავიანთ პრეტენზიებში და მოთხოვნებში, ეს ნელ-ნელა გაიზარდა. აი თუკი აფხაზები მართლაც ესწრაფოდნენ დამოუკიდებლობას და მათ საბჭოთა პერიოდშიც უკვე ჩამოუყალიბდათ დამოუკიდებლობისკენ, ჩვენგან, ესე იგი, გამიჯვნისაკენ სწრაფვა, თუმცა მას ეს ვერ, როგორც ჩვენ მათაც ვერ წარმოედგინათ, რომ დამოუკიდებელ ქვეყანას შექმნიდნენ, მაგრამ ისინი 10 წლის განმავლობაში იყვნენ დაახლოებით ისეთივე რესპუბლიკა საბჭოთა კავშირის დაფუძნების შემდეგ, როგორც ჩვენ. მე-16 რესპუბლიკა იყო ოდნავ შეზღუდული უფლებებით. და ეს მეხსიერებაში იდო, აფხაზების მეხსიერებაში, და მაშინ, როდესაც თბილისით იმართებოდა აფხაზეთი, ეს მათ არაკმაყოფილებდათ. აი ყველა პრობლემა, რაც საბჭოთა დროს შეიძლებოდა ჩამოყალიბებულიყო აი იმ საზოგადოებაში, აფხაზურ საზოგადოებაში, აი ყველა პრობლემა უკავშირდებოდა იმას, რომ არა ქართველებისგან მართვა, ტენდენციური მართვა ჩვენი თბილისიდან, გაზვიადებული, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვნად გაზვიადებული, რომ არა ჩვენ ვიცხოვრებდით უკეთესად. Ну, პრობლემის არსებობის შემთხვევაში ჩვენ ყოველთვის ვეძებთ, ან ვიგონებთ განტევების ვაცს. აი, ну, ესე იყვნენ აფხაზები. აი, სამხრეთ ესე იყვნენ აფხაზები და როდესაც ჩვენგან აი ნაციონალური მოძრაობის აზვირთების შემდეგ, რომელიც 80-იანი წლების ბოლოს და 90-იანი წლების დასაწყისში იყო, ამან შეაშინა აფხაზები და ოსები. ორივე საზოგადოება ძალიან შეაშინა, იმიტომ რომ ჩვენ ისინი არ ჩავხვდეთ ამ პროცესებში, ამ დამოუკიდებლობის, მშენებლობის პროცესებში არ ჩავხვდეთ, ჩვენ არ მოусმინეთ მას. ეს მე კარგად დავინახე ამ მუშაობის პროცესში და მინდა შევადარე, რომ სამხრეთელი ოსებს საერთოდ არც უოცნებიათ მანამდე, არც დამოუკიდებლობაზე, არც რაღაცა სუვერენიტეტის რაღაც ფორმების გამტკიცებაზე, ეს არ იყო. ეს ყველაფერი მათ გაუჩნდათ მას შემდეგ, რაც შეერაღებული კონფლიქტი დაიწყეთ ჩვენ მათთან. აი ამის მერე გაჩნდა მათში აი ეს მოთხოვნები დამოუკიდებლობის და დამოუკიდებლობის იდეა. Ну, მანამდე იყო სტატუსზე ლაპარაკი, რომ რაღაც სტატუსის აწევა უნდა და ეს იყო ისეთი მაგალითი, როდესაც პერესტროიკის შემდეგ საბჭოთა კავშირში წავიდა მცვლილებები, თვით რუსეთის ფედერაციაშიც კი მოხდა სტატუსის აწევა რესპუბლიკების. და აი ეს მოთხოვნა იყო. ჩვენ ამაზე მათ ყური არ დაუგდეთ, არ მოусმინეთ მათ ამის შესახებ. აი ეს გრძელდება დღემდე. შემდეგ გაუცხოვებას იწვევს, რა იცით, ტკივილი, რა გვტკივა ჩვენ. ჩვენ გვტკივა ჩვენი დაღუპული ადამიანები, დაკარგული მიწა, დევნილების მდგომარეობა. სამწუხაროდ ჩვენ არ გვაინტერესებს თუ აფხაზების მხრიდან არ არიან დევნილები, თუ იმათ არ ჩავთვლით, თუ ის აფხაზები, ვინც დაკარგა თავის მდგომარეობა და წავიდა რუსეთში საცხოვრებლად. აი ოსების მხრიდან არიან დევნილები და ეს დევნილები ცხოვრობდნენ ჩვენს დევნილებთან შედარებით ბევრად უფრო მძიმე მდგომარეობაში. ეს ამაზე ჩვენ არ ვსაუბრობთ. ისინი კარვების ქალაქში ცხოვრობდნენ რაღაც 2000 წელი ვლადიკავკაზის ჩრდილოეთით. ეს ჩვენ არ ვიცით, ეს ჩვენ არ გვაინტერესებს. ჩვენ არ გვაინტერესებს მაგალითად მათთვის აი დიდი ტრაგედიის დღეები, ვთქვათ აფხაზური მხრიდან აფხაზებისთვის ეს არის ლათაში მომხდარი, როდესაც ვერტფრენი ჩამოვარდა. ჩვენ ამაზე არ ვსაუბრობთ, ჩვენ არ უსამძიმრებთ ამ თემას. ასევე ძარის ტრაგედია, რომელიც
92 წელს, მგონი 20 მაისს თუ არ მეშლება, როდესაც ბავშვებით და მოხუცებით დატვირთული სატრანსპორტო საშუალება იქნა დახურეტილი ბოევიკებს, ქართველი ბოევიკების მხრიდან, რა თქმა უნდა, ეხლა თავისას არ დახოცავდნენ ოსები. და ამაზე არ არის არც გამოძიება, არც თანაგრძნობა, ამას ძალიან განიცდიან აფხაზები და ოსები, ესეც საკითხებს განიცდიან. განიცდიან კიდევ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან ისეთ თემას, რაც ჩვენ შეგვიძლია რომ მათ გადაუჭრათ და არ ვცდილობთ. აქედან არ მიდის მესიჯები, რომ ჩვენ გული შეგვტკივა მათზე და ვცდილობთ რაღაცაში დავეხმაროთ. თქვენ აფხაზეთში მოგზაურობის გამოცდილება გაქვთ და მუშაობის, მე ნანახი მაქვს თქვენს მიერ გადაღებული შესანიშნავი დოკუმენტური ფილმი, რომელიც ძალიან ემოციური და შთამბეჭდავი იყო. რა იყო ის განსხვავება, რაც თქვენ აფხაზეთში ჩასვლამდე ომის შემდეგ ჰქონდათ აფხაზეთზე და რაც ადგილზე ყოფნის და ფილმის გადაღების დროს აღმოჩნდა? იცით, ერთი იყო ასეთი, როგორც ყველა საქართველოში, მე ძალიან მაინტერესებდა, რომ აფხაზეთში ჩავსულიყავი და მენახა აფხაზეთი. საბჭოთა დროს ბავშვობაში ვარ, რა თქმა უნდა, ნამყოფი აფხაზეთში. და ძალიან მინდოდა ისე, როგორც ყველა საინტერესებს და წარმოდგენა არ მქონდა, არ ვიცი რა იყო ჩემი ფანტაზია ამისი. ერთი ვიცოდი, რომ საშიში გარემო უნდა ყოფილიყო ჩემთვის აფხაზეთში ყოფნა და აი ეს სტერეოტიპიც დაინგრა. არ აღმოჩნდა აფხაზეთში საშიში. ცოტა ხანში გავთამამდი და მარტო დავდიოდი, მეგეუნებით 2000-იანი წლების დასაწყისში და მარტო დავდიოდი, თვითონ აფხაზებს უკვირდათ რა, როგორ ბედავ, მაგრამ რო აქ იარო, თქვა სოხუმის ქუჩებში მარტო იარო და იცით, ქუჩაში გაცნობილ ხალხისგან მიგრძნია ძალიან ბევრჯერ სითბო. სითბო არა რაღაცა საქართველოს წარმომადგენლისგან, არამედ უბრალოდ ქართველისგან, რომელიც სტუმრად არის იქ ჩასული. რაღაცა მონატრების ელემენტებიც ყოფილა, სხვანაირად როგორ აიხსნება, როდესაც რამოდენიმე წუთის გაცნობილი ადამიანი სახლში პატიჟებს და სუფრას გიშლის. ეს ადამიანური მზაობა ჩვენთვის ყოველთვის არის და აფხაზები აქეთაც რო ჩამოდიან სხვადასხვა მიზეზით, ისინიც ასეთივე სითბოს იღებენ. რა თქმა უნდა, პოლიტიკურად ჩვენ ძალიან დაპირისპირებული ვართ. ხოდა იმის თქმა მინდა, რომ მაშინ, როდესაც მე ჩავედი პირველად 2000-იანების დასაწყისში, აფხაზეთი ძალიან დანგრეული იყო მაშინ. ძალიან დანგრეული იყო და აი სიღარიბე იგრძნობოდა. და შემდეგ წლებში, როდესაც ჩავდიოდი, ეს ყველაფერი იცვლებოდა. ბოლოს ვარ აფხაზეთში ნამყოფი 2011 წელს. ძალიან დიდი ცვლილება იყო. იმ პერიოდში მე მახსოვს თბილისში გააკეთეს თაიმერიანი შუქნიშნები გზებზე. ეხლა რამოდენიმე ადგილას დარჩა სულ და ეს რაღაც ფუფუნებაც იყო, კომფორტიც იყო, როდესაც მძღოლი უყურებდი ამას და ასეთივე სურათი ვნახე მე იმაში სოხუმში და ძალიან გამიკვირდა, რომ ეს თაიმერიანი შუქნიშნებია. რაღაც წარმატებები იყო, ახალი ის ნაგვის მანქანები, თქვათ, ეხლა წარმომიდგენია კიდევ უფრო ბევრი ცვლილება იქნება აფხაზეთში და ბევრად იქნება წინ. ესე იგი, ცხოვრება მაინც თავისი მოაქ. იყო ერთი საკითხი, აი ჩვენი შეცდომებს, აი რაში ვხედავ მე მაგალითად, როდესაც დაიშალა საბჭოთა კავშირი, ჩვენ გვაღიარეს და ჩვენ გვქონდა ახალი პასპორტი, მოქალაქის პირადობის უფლება და 2001 წლამდე აფხაზებს არაფერი არ ჰქონდათ. აფხაზებს შერჩათ ძველი საბჭოური პასპორტი, რომელიც არსად არ მუშაობდა, არაფერი ფუნქცია არ ჰქონდა და ისიც არის, მე მგონი, საიდუმლო აღარ არის, აჭარიდან მათ მიიღეს, ესე იგი, აჭარაში მორჩენილი პასპორტების ცარელა პასპორტები, რომლითაც მათ რეგისტრაცია გააკეთეს თავისი მოქალაქეების. და აფხაზები ცდილობდნენ და ითხოვდნენ ჩვენგან რაღაც საერთაშორისო პასპორტებს მაინც, ჩვენგან რომ მიიღოთ მათ, რომ გადაადგილებულიყვნენ. და ჩვენ ეს არ მივეცით. და 2001 წლის შემდეგ, როდესაც რუსეთმა
ესე იგი კავშირები დაამყარა მათში და მოქალაქეობა დაურიგა, ესე იგი მოქალაქეობა, როდესაც პუტინი მოდის ხელისუფლებაში და რუსული პასპორტები დაურიგა და მოქალაქეობა დაურიგა, მათ უკვე ინტერესი დაკარგეს ჩვენგან. ესე იგი, რაც შეგვეძლო ჩვენ მიგვეცა, ის მიიღეს რუსეთიდან. აი ესეთი შემთხვევები არის ძალიან ბევრი, იგივე უსაფრთხოებაზე. ჩვენ შეგვეძლო უსაფრთხოება, მეტი გარანტიები მიგვეცა, დღესაც ითხოვენ აფხაზები, რომ მათ ხელი მოუწეროთ და გაუფორმოთ უსაფრთხოებაზე რაღაცა ფორმით. როდესაც მათ ჩვენგან ექნებათ მყარი უსაფრთხოება, რომ ცეცხლის განუახლებლობაზე, იმ წუთში იწყება იმ რუსული ჯარის ფუნქციის დაკარგვა, რომელიც დღეს მათი უსაფრთხოების გარანტიაა. აი ესეთი ცვლილებები, ესე იგი, ჩვენ შეგვეძლო ბევრი გაგვეკეთებინა და დღესაც შეიძლება. აი შარშან მაგალითად, როდესაც მათ საქართველოდან კვოტა, ელექტროენერგიის კვოტა ამოეწურათ და თავისი ბიტკოინების წარმოების, კრიპტოვალუტის ფერმების გამო მათ ელექტროენერგია შეეზღუდათ, მე მგონი ჩვენ შეიძლებოდა, რომ ავანსად მათთვის ელექტროენერგია მიგვეცა, დახმარების ხელი გაგვეცა. მე არ ვარ ახლა პოლიტიკოსი და არ ვიცი ეს რამდენად გამართული იქნებოდა, მაგრამ აი რაღაცა ესეთი სულები ჩვენ ყოველთვის შეიძლება გავაკეთოთ, რომ მეტად ვაგრძნობინოთ მათ, რომ ისინ გულგრილი არავალთ მათ მდგომარეობაზე. სულ უნდა ვეძებოთ ესეთი რაღაც მომენტები და საშუალებები, რომ აფხაზურმა საზოგადოებამ ჩვენსკენ გამოიხედოს და არ ვითვლებოდეს ჩვენ მტრულ სახელმწიფოდ. აი დღეს ძალიან საინტერესო პროცესები მიდის, როდესაც უკრაინაში ომობს რუსეთი და სრულიად უსამართლო ომს აწარმოებს, მაშინ როდესაც ყარაბახის ნაწილი დაიბრუნა აზერბაიჯანმა ძალით, ხო? აფხაზები და ოსები ძალიან შეშფოთნენ. დღესაც ძალიან შეშფოთებულები არიან და მათ ეშინიათ, რომ რუსეთის მარცხის შემთხვევაში ჩვენ ფიზიკურად გაუსწორდებით თუ არა. მე ვფიქრობ, ჩვენმა ხელისუფლებამ, ჩვენმა საზოგადოებამ რაღაცა მეტი უნდა თქვას და მეტად უნდა აგრძნობინოს, მეტად უნდა დაიმედოს აფხაზები, მეტი არგუმენტები უნდა მიცეს იმისა, რომ ჩვენ ამას არ გავაკეთებთ, რომ ჩვენ აი იმ პირობაზე, რომელიც არაერთხელ გავაჟღერეთ, რომ მხოლოდ მშვიდობიანად გვინდა ამ კონფლიქტის მოგვარება, ანუ ეს გარანტიები რაღაცნაირად უნდა მივცეთ. აი ამას ვხედავ მე, ჟურნალისტი, რომელიც კონფლიქტებს ვაშუქებ და რასაც მოელიან ისინი და რამაც შეიძლება, რომ ის საზოგადოება ჩვენსკენ მოაბრუნოს. თქვენ ძალიან საინტერესოდ ისაუბრეთ იმ საზოგადოების პერსპექტივით და თვალით. და აი ჩემ ბოლო კითხვა იქნება იმაზე, თუ საერთოდ თქვენი ეს დამოკიდებულებები, ეს ხედვების მასალები, რომელსაც რეგულარულად აქვეყნებთ, როგორ არის გაგებული ქართული საზოგადოების მხრიდან? რა ტიპის რეაქციებს იღებთ ქართულ საზოგადოებაში? თქვენ ხაზი გაუსვით ნაციონალური ტელევიზიების ის წესრიგს მუშაობას. მე აბსოლუტურად გეთანხმებით ამ კრიტიკაში. პრინციპში კიდევ უფრო ფართე კრიტიკაც არსებობს, ხო, დღეს ნაციონალური მედიის, რომელიც არაერთ სოციალურ საკითხს და საზოგადოებრივ ინტერესის მქონე საკითხს უგულებელყოფს და მეტწილად ერთ პარტიულ და პოლიტიკურ ინტერესებზე ორიენტირებული. თუმცა ალბათ ორმაგად რთულია მათი შემობრუნება და დაინტერესება აფხაზური და ოსური საზოგადოებების წუხილების მიმართ. თუმცა დანარჩენ საზოგადოებრივ ჯგუფებში როგორია დამოკიდებულებები და აღქმა აი ამ შინაარსების მიმართ, რომელსაც დღეს გვიზიარებთ? პირველი ფილმი, როდესაც ჩვენ გადავიღეთ გალის რაიონში აფხაზურმა ხელისუფლებამ საერთაშორისო ორგანიზაციების თხოვნით შეგვიშვა საცდელად გალის რაიონში და გავაკეთეთ იქ ფილმი. ის ამბავი, რაც მე გალის რაიონში დამხვდა, ეს იყო 1999 წელი, ეს ის პერიოდია, როდესაც გალის რაიონში მძვინვარეს პარტიზანული მოძრაობა, რომელიც რაღაც იმედს უსახავს ქართულ საზოგადოებას, და როდესაც ჩვენ ჩავედით და გადავიღეთ ფილმი, აღმოჩნდა, რომ ეს პარტიზანული მოძრაობა ცოტა სხვა სახითაა და შეიძლება ითქვას, რომ აი ეს პარტიზანული მოძრაობა და ბანდიტური მოძრაობა ერთმანეთში გადადიოდა. ეხლა რას ნიშნავს ეს? აი ეს
შეერაღებული ჯგუფები, ქართული ჯგუფები უფრო ხშირად მათი ძირითადი როგორც ჩანს, როგორც ადგილობრივები მოგვიყვეს, ყაჩაღობით იყვნენ დაკავებულნი და ისინი ყაჩაღობდნენ, თვითონ ქართველებს ავიწროვებდნენ და ართმევდნენ მაგალითად გაყიდული საქონელის ფულს და საქონელს და ასე შემდეგ. ეს იყო ასე და ხშირად ყოფილა თურმე შემთხვევა და ეს ვერ გაბედეს ქართველებმა რომ მოეყოლა ჩვენთვის კამერის წინ იყო შემთხვევა როდესაც ისევ აფხაზურს პოლიციას თხოვეს რომ და იმას ხნეთ და თავი დაეცვათ ამ ბანდიტური ჯგუფებისგან და მე აღმოჩნდებოდა ხოლმე როდესაც იჭერდნენ ან ანადგურებდნენ ისინი იყვნენ ქართველები ან გადასული აქედან ან ადგილობრივები ამ ეს ყველაზე მწვავე მომენტი იყო და ამის გარდა ჩვენ გადავიღეთ იქ დაბრუნებაზე იქ ამ მდგომარეობაზე ენის სწავლაზე ფილმში შევიდა ეს ყველაფერი და როდესაც ეს აქ ვანახეთ თბილისში დიდი ანშლაგი იყო ერთ-ერთი კინოთეატრი გაივსო ბოლომდე ბევრი ხალხი ფეხზე დამდგარი უყურებდა საზოგადოების ერთი ნაწილი გაბღიზიანდა. მას არ მოეწონა ეს ინფორმაცია. ეს ის დრო იყო, როდესაც აქ ლეგიტიმური სტრუქტურები, ეგრეთ წოდებული ჩვენი ავტონომიური სტრუქტურები იქ დაბრუნებულებს ეძახოდნენ მხთალებს და მშიშრებს. არადა იქ დაბრუნებულები თავისი სიცოცხლის რისკის ფასად უფრო ოჩაღები იყვნენ, რომელიც თავის დამწვარ სახლში ბრუნდებოდა, დამწვარს იმიტომ, რომ 98 წელს დაიწვა რეალურად გალის რაიონი. უმეტესი სახლები, მხოლოდ თითზე ჩამოსათვლელი გადარჩა, ყველაფერი დაიწვა მაშინ, ისევ უგუნური პოლიტიკით. ხო და ვერ გაიგო ეს საზოგადოებამ, ასევე ვერ გაიგო და ბევრმა გაგვაკრიტიკა. ჩვენ და მე ერთხელ ესეთი სცენაც მქონდა სახლში მივედი ატირებული მეუღლე დამხვდა დაურეკა ერთმა ჟურნალისტმა და გამოლანძღა ის და შეაშინა ასე ვთქვათ. შემდეგ ის დღეს ჩემი მეგობარია და დღეს აქებს ჩემს ამუშევარს. ანუ დროთა განმავლობაში ეს ყველაფერი იცვლებოდა. ასევე მახსოვს ლევან ბერძენიშვილმა ჩვენს ტელედისკუსიაში აფხაზეთის თემაზე თქვა ესეთი ფრაზა: რატომ არ შეიძლება რომ აფხაზებს ჰქონდეს უფლება რომ დააყენონ საკითხი მათი დამოუკიდებლობის? სხვა არის რომ ჩვენ როგორ შევხვდებით ამას? და აი ამ ფრაზის გაჟღერებაზე მაშინ საზმაუს პირველი არხით გადიოდა ჩვენი გადაცემები და სხვადასხვა თემაზე და ეს კონფლიქტის თემაზე ის ხალხი მიუვარდა და ერთი დღე თითქმის პარალიზებული იყო ტელევიზია ამის გულისთვის რომ ეგონათ რომ ტელევიზიის პროდუქცია იყო მაგრამ შემდეგ ნელ-ნელა ყველაფერი იცვლება დამოკიდებულება იცვლება როგორც ჩვენი ფილმებისადმი ამ ხედვებისადმი და ეს მნიშვნელოვნად არის ხელისუფლებაზე და ხელისუფლების პოზიციაზე დამოკიდებული შემდეგ ესე იგი ჩვენი პროდუქციისადმი დამოკიდებულება თუ კონფლიქტისადმი დამოკიდებულება იცვლება ყოველთვის, როდესაც ხელისუფლებაა კარგად ჩართული ამ მოგვარების პროცესში, ამ დიალოგის პროცესში. აი მაშინ იცვლება ეს დამოკიდებულება, ჩვენს გვიადვილდება მუშაობა და საზოგადოებაც უფრო კეთილგანწყობილია ამ გაუცხოვებულ რეგიონებში მაცხოვრებელი ხალხისადმი, მაგრამ როგორც კი ხელისუფლება ამაზე ესე იგი იცვლის პოზიციას, ხდება უფრო აგრესიული, რევანშისტული, მას უნდა ესე იგი ძალისმიერად მოაგვაროს ეს კონფლიქტი, ხო საზოგადოებაშიც მწვავდება და გაუცხოვება და აფხაზური და ოსური მხრიდანაც იგივე პროცესები იწყება. მათ ეშინიათ ჩვენი, ისინი აღარ შემოდიან კონტაქტში, ისინი ჟურნალისტებს უკვე საზოგადოება უგზავნოს ჟურნალისტებს ურთიერთობას თბილისში ჩამოსვლა ხომ საერთოდ ეს არის ისეთი დაშჯადი თემა და ქართველებთან ურთიერთობა და აი ეს პროცესია ეხლაც. ეხლა სამწუხაროდ აი ჩვენი ხელისუფლება ერთ შეხედვით არ არის აგრესიული ამ რეგიონებისადმი მაგრამ არის ინდიფერენტული, არაფერს არ აკეთებს მოგვარების თვალსაზრისით და ამ დროსაც უცხოვდება საზოგადოება. აი ახლა აფხაზეთშია პროცესი, როდესაც უგრძალავენ საერთაშორისო ორგანიზაციებთან მუშაობას, არასამთავრობო სექტორს, ჟურნალისტებს. ეს უკვე დიდი ხანია არის სამხრეთ ოსეთში, მაგრამ არიან მაინც გამონაკლისი
ჟურნალისტები, სამოქალაქო აქტივისტები, რომელიც არ კარგავენ ჩვენთან კავშირს, არის რაღაცა თხელი სუსტი ძაფები გავლებული, რომელიც მე ვფიქრობ მაინც შედეგის მომტანია, როდესაც ესე იგი პოლიტიკური კლიმატი შეიცვლება. დიდმადლობას გიხდით ბატონ მამუკა მცირე ინტერვიუსთვის და კიდევ უფრო დიდმადლობას იმ ღვაწლისთვის, რომელიც თქვენ შეგაქვთ დიალოგისა და სამშვიდობო პოლიტიკის პროცესში. დიდი მადლობა. ინტერესი იყო. მადლობა.